Dinare Khrami Debedas auzi moitsavs kvemo Kartlis regionis, Bolnisis, Dmanisis, Tetritsqaros, Tsalkis da nazilobriv Marneulis municipalitetebs da agretve Samtskhe-Javakhetis regionis, Borjomis municipalitetis tsire territorias. Dinareta auzi transsasazgroa. Debedas didi natsili Somkhetshi mdebareobs, sadats is satavs igebs. Sakartvelos territoriaze ki sopel sadakhlos midamoebshi gamodis da mdinare Khrams ertvis. Dinare Khrami სათავეს იღებს ბორჯომის მუნიციპალიტეტში, თრიალეთის ქედის სამხრეთ კალთაზე მდებარე წყაროდან და წარმოადგენს მდინარე მტკვრის მარჯვენა შენაკადს. ზედა ნაწილში აუზი წარმოდგენილია მაღალი ქედებით და ვულკანური ხეობებით, ხოლო ქვედა ნაწილში ალუვიური დაბლობებით. Საქართველოს ფარგლებში დინარეთა აუზში მდებარეობს რამდენიმე პატარა ტბა და წალკის წყალსაცავი. აუზის 25% ტყეებია. 20% მდელოები და სტეპები, რომლებიც გამოიყენება სათიბად და საძოვრებად. შესაბამისად, აუზის 45%-ამდე სასოფლო სამეურნეო მიწას წარმოადგენს. Კარტოფილის მოსავალი, საშემოდგომო ხორბალი, მევენახეობა, მარცვლეულის კულტურა და აგრეთვე ბოსტნეულისა და თამბაქოს მოყვანა დინარეთა აუზის ეკონომიკურ განვითარებაში მნიშვნელოვან როლს ასრულებს. Dinare Khramis აუზი შედგება ვულკანური ქანებისგან, მათ შორის ბაზალტის, ანდეზიტების და გრანიტებისაგან. აუზის გეოლოგიურ სტრუქტურას შეადგენენ ასევე კვარციტები, ქვიშაქვები, კონგლომერატები, კირქვა, მერგელი და სხვა მინერალები. Რეგიონი მდიდარია მინერალური რესურსებით. Აქვე განვითარებულია სამთო მოპოვებითი მრეწველობა. Khrami Debedas აუზი მდიდარია თევზით, სადაც თევზის 23 სახეობა ბინადრობს. Თევზის ფერმები საკმაოდ კარგადაა განვითარებული. Ყოველწლიურად რამდენიმე ათეული ტონა თევზის წარმოება ხდება. აუზის ტერიტორიაზე მდებარეობს ერთი ეროვნული პარკი და სამი დაცული ტერიტორია. Აქვე წარმოდგენილია ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი ჰიდროენერგეტიკული კომპლექსი. აუზში მოქმედებს 9 მცირე და საშუალო ჰესი. დაგეგმილია 13 ჰესის მშენებლობა, რამაც შესაძლოა გარკვეული გავლენა იქონიოს დინარეთა აუზის ცალკეული უბნების ეკოლოგიურ და ჰიდრომორფოლოგიურ სტატუსებზე. ადამიანის საქმიანობამ სამწუხაროდ შესაძლოა საფრთხე შეუქმნას ბუნებრივ გარემოსა და აუზის ეკოსისტემას. აუზის წყლის დაბინძურების სამ ძირითად წყაროს წარმოადგენს ჩამდინარე წყლები, სოფლის მეურნეობით გამოწვეული დიფუზიური დაბინძურება და სამთო მოპოვებითი მრეწველობის შედეგად გამოწვეული შესაძლო დაბინძურება. Dinareta აუზის ტერიტორიაზე მოსახლეობის რაოდენობა იზრდება, რაც ნიშნავს, რომ ხანგრძლივ პერსპექტივაში საჭირო იქნება ადამიანის წყლის საჭიროებებზე პასუხი და შესაბამისი განვითარება. Წყლის რესურსების შემცირებას და ბუნებრივი ნაკადების ცვლილებებს მავნეზე გავლენა აქვთ თევზების მიგრაციასა და დინარეების სხვა ბინადრების ბუნებრივ საცხოვრებელ გარემოზე. Როგორ შევინარჩუნოთ მდინარის აუზში წყლის რესურსები და გავაუმჯობესოთ ეკოსისტემური სერვისები? Ამისათვის საჭიროა დინარის აუზის მართვის გეგმებისა და შესაბამისი ღონისძიებების პროგრამების შემუშავება და განხორციელება, რათა დავიცვათ ბალანსი განვითარებასა და სუფთა გარემოს შორის. Dinareta აუზის მართვის გეგმის შემუშავებისას ხდება იმ ფაქტორების ანალიზი, რომლებსაც გავლენა აქვთ წყლის ხარისხსა და რაოდენობაზე. Ადამიანები ერთად თან ხვდებიან მიზნებსა და ღონისძიებებზე, რომლებიც წყალს დაიცავს. ამგვარად, შესაძლებელი იქნება რესურსების მდგრადი გამოყენება მომავალშიც. Მიღწეული შეთანხმებები შემდეგ აუზის მართვის გეგმაში აისახება. Გეგმა მნიშვნელოვანი დოკუმენტია, რომელიც აუზის კარგ მართველობას უწყობს ხელს, იმისათვის რომ მოხდეს წყლის რესურსების დაცვა და აუზის მდგრადი ეკონომიკური განვითარება. Khrami Debedas აუზის მართვის გეგმა მიზნად ისახავს ჩამდინარე წყლების შეგროვებას და გაჯანსაღებას, სანამ მათი გარემოში გადასვლა მოხდება. Გეგმაში შესული ღონისძიებები მოიცავს კანალიზაციის ქსელების რეაბილიტაციას და მდინარის აუზში ჩამდინარე წყლების გამწმენდი ნაგებობების მშენებლობას. Წყლის კარგი ხარისხის უზრუნველყოფით დავიცავთ მოსახლეობის ჯანმრთელობას. Წყლის რესურსებზე ზრუნვით ჩვენ ვუფრთხილდებით ჩვენს ბუნებრივ მემკვიდრეობას და ხელს ვუწყობთ მდგრად განვითარებას.